მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ და ამ ვიდეოში ხილავთ ჩემი აკაუნტის განხილვას, ანუ ეს სხვანაირი ეპიზოდია, რომელიც ჯერ არ დადებულა შემახსენებ, მაგრამ დღეს უნდა განახილოთ ჩვენი აკაუნტი Brawl Stars-ზე. ნუ დიდი აკაუნტი არ მაქვს, იმიტომ რომ ნუ სამწუხაროდ ჩემი ძალიან მაგარი აკაუნტი დავკარგე, მაგრამ ნუ ახალი შექმნილი აკაუნტია და შემიფასეთ როგორი აკაუნტია. პირველი არის შელის სკინი. შელი ავიღოთ და აი ესეთი არის შელის სკინი. შელის სკინი მაქვს სულ 4 ცალი, ნუ თუ ამასაც შევთვლით 5, მაგრამ ისე 4 მაქვს სკინები. ნატო ჩვენ მე ეს არ წონს რაღაცა. კიდე, მეტი ავიღოთ. კიდე. მე კიდე მაქვს აი ნიტას სკინები, აი ნიტას სკინებიც ნახოთ. 4 სკინი მაქვს ასევე ნიტაზეც, ერთი ეს მაქვს, ერთი ეს მაქვს, ერთი ეს მაქვს და ეს კიდე ერთი ეს მაქვს, მაგრამ მე მომწონს აი ეს ვიყიდე ახლა რა. ახლა კოლტს არ შეეხება, ეს სკინებია, მაგრამ ჯერჯერობით სკინებით დავიწყებ. ეს კოლტის ორი სკინი მაქვს, აი ეს მიჩევნია, ეს ბულის სკინი ისე ორი მაქვს აქაც. ნუ დიდი აკაუნტი არ მაქვს, მაგრამ ნუ რაღაცა დაგათვალისწინებთ. ეს ნუ ამას არ ჩავთვლი, მოდი, იმიტომ რომ ჩვეულებრივია რა. მოდი ჩავთვლი, კარგი, 1 2 3 4. 4 სკინი ბროკზე. პრიმოზე მაქვს 3 სკინი, ეს ერთი, ეს ორი და ეს სამი. კიდე ბარლიზე მაქვს 1 2 და 3 ასევე ბარლიზეც. პოკოზე არც ერთი სკინი არ მოჯერჯერეთ, მაგრამ ნუ არ ვიყენებ პოკო, არ მომწონს კიდე ხრე. როზაძეც არ მაქვს სკინი, ჯესიზე მაქვს 2 სკინი, დინამაიკზე მაქვს 2 სკინი ასევე. ტიკზე არაფერი სკინი არ მაქვს. რაბიტზე მაქვს ერთი სკინი, ეგ ძალიან იაფი დადებილობა. რიკოზე მაქვს ერთი სკინი. დერილზე მაქვს ერთი სკინი. ნუ პენიზე არაფერი არ მაქვს. კარლიზე მაქვს ერთი სკინი. ჯეკიზე მაქვს ორი სკინი. გასთან მაქვს ერთი, რა თქმა უნდა, არაფერი სკინი. ეს ბოლო სკინი ერთი მაქვს. ეს ემზის სკინი მაქვს სამი. სამი მაქვს ემზის სკინი. პემის სკინი არც ერთი არ მაქვს, სამწუხაროდ. ფრენკის მაქვს ერთი ცალი. ბეასი მაქვს ორი ცალი. ნანიზე არაფერი სკინი არ მაქვს, ახლა დავაგდე, ახლა ძალიან დიდი არა, მაგრამ ზოგადად ახლა დაგდებული, ედგარზე მაქვს ორი სკინი. აი ჩემი ფავორიტი სკინია, აი ეს, ანუ ესეც არის ჩემი ფავორიტი, ეს მაგარი სკინია, ეს ეს მომწონს რა. ნუ გომზე არაფერი სკინი არ მაქვს. კოლეტიც არა, ან კოლეტზე მაქვს, კოლეტზე მაქვს ერთი სკინი. ბელზე არაფერი არ მაქვს. არც ანჯელოზე არ მაქვს არაფერი სკინი. ნუ ბერიზე მაქვს ერთი სკინი. აქაც არაფერი არ მაქვს, შეიძეც არაფერი სკინი არ მაქვს, მორტისზე მაქვს არც ერთი სკინი არ მაქვს, ანუ ამას არ ვთვლი, იმიტომ რომ ეს მაჩუქა რა. ტარაზე მაქვს ერთი სკინი ასევე, მაქსზე არც ერთი სკინი არ მაქვს, სკვიგზე მაქვს ერთი სკინი, ივიზე მაქვს ერთი სკინი, ჯანეტზე მაქვს ერთი სკინი, აქ არც ერთი სკინი არ მაქვს ამაზე. გრეიზე მაქვს ორი სკინი, ერთი ეს და ერთი ეს. რეითიზე მაქვს ერთი სკინი, ლილიზე მაქვს ერთი სკინი, მოეზეც ერთი არ მაქვს სკინი, არც ჯუჯუზე არ მაქვს და არც ოლიზე ოლიზეც არ მაქვს სკინი, ანუ ეს ჩვეულებრივი რა. ეს იყო სკინები. ეხლა ნახოთ, ჯემები მაქვს 36 ჯემი მაქვს. 13,013 ქოინი და 1113 ამას რა ქვია? ბლინკ. ნუ ეს ფონები მაქვს აი ესეთი. დიდი არაფერი ფონი არ მაქვს, მაგრამ ნუ კაია, და თუ ნაპრობა წერია, ეს კაი არის რა. კიდე თავაზე მიყენია პრიმო, მერე ჯობში ხო არაფერი. ეხლა ვაგროვებ ამ ბრავლერს და შემდეგ ვიღებ ლეგენდარებს. რომელი ავიღო დამწერეთ კომენტარებში. ეხლა კიდე რა. კიდე რა გვაქვს? ნუ სამწუხაროდ რანკეტს არ ვთამაშობ რა, რანკეტს აზრი არ აქვს და კიდე 500 მაქვს 7837 და всё რა, მეტი არაფერი ესეთი არ მაქვს. ბრავლერები გითხარი, ბრავლერები, მოდი ახლა დავიწყოთ ბრავლერები, ამდენ დაცეყავს. რანკებით, მოდი რანკები რა, თასები არ გვინდა. 19 რანკია შელი, 16 ნიტა, 18 კოლტი, 16 ბული, 10 ბროკი, 55 პრიმო, 1 ბალი, ვაფშე პოკო არ ვითამაშია, პოკო 10 არ მიყვარს პოკო, ბალი 1, პოკო 1, როზა 11, ჯესი 1, კიდე დინამაიკზე 12, იქზე 1, რაბიტზე 13, რიკოზე 8, დერილზე 26, პენჯიზე 3, კალზე 1, ანუ ერთად მეთანაშია, ჯეკიზე მაქვს 8, 4 მაქვს გასზე, 11 მაქვს ბოზე, 6 მაქვს ემზიზე, 1 ანუ პემით არ მითამაშია, 31 მაქვს ფრენკზე, 2 მაქვს ბეაზე, კიდე 2 მაქვს ნანიზე, 36 მაქვს ედგარზე, 1 მაქვს რომზე, 3 მაქვს კოლეტზე, 1 მაქვს ბელიზე, 1 მაქვს ანჯელოზე, 15 რანკი მაქვს ბერიზე, 5 რანკი შეიძე, 1 რანკი მორტისზე, მორტისთან ვითამაშე, მაგრამ მარტივად ვითამაშე, ახლა დავავალ მორტისიც. 17 მაქვს ტარაზე, 8 მაქსზე, 7 სკვიკზე, 3 ივიზე, 7 ჯანეტზე, 2 ბასტერზე, 2 გრეიზე, 8 ეირითი თუ რაღაც, ანუ არ ვიცი მაგრამ რა მაქვს 23 ლილიზე, 12 მოეზე, 1 ჯუჯუზე და 4 ოლიეზე. ეს იყო ჩემი აკაუნტის განხილვა. პატარა ეპიზოდი კი გამოვა, მაგრამ პატარა ვიდეო კი გამოვა, მაგრამ სამწუხაროდ ესე ვიწყებთ და დავამთავრებ. და ხოლმე მეგონა მომაჩქუნოთ, აი აქამდე წევა რა ქვარ 17-ზე გაჩერებული. ბოლომდე გასვლა არ მგონია, ამ სეზონში მოახერხო, მაგრამ ნახოთ. ნახოთ მომაჩქუნებდე. თქვენთან იყო დათუნა, რომ თქვენც კარგად იყავით, მომაჩქუნებდე. Peace. ეს იყო ბრაუზერის განხილვა, ამ აკაუნტის განხილვა.